Etarchi ahalit chraze da utschoechi mim dinare maule nebir vadam yani dai kupata ormosta utchidasha da Horvatiashi turistuli autobusis avarii shedenat. Didi sichlarit mozdravi autobusi autobanzer virabta nakhos gadag irabda chekhi turist ebi Horvatiashi sazval urorzen opebodren da samshobloshi brundebodren. Dashavebulebi zardrebis savadm oposhi gadaiqvanes. Amastros Bodishis მიუხედავად ოფიციალური ანკარა საჭირო ზომების მიღებით იმუქრება ხმელთაშუა ზღვაში პატრულირების დროს თურქული სამხედრო თვითმფრინავის ჩამორდების გამო ანკარასა და დამასკოს შორის ურთიერთობა იძებება. ინციდენტის შემდეგ თურქეთის პრემიერ-მინისტრმა ბრაზილიაში ვიზიტი შეწყვიტა. Turkuli da Siriuli mkharebi chamovardneli F4-is natsilebs da mprinaveps ezeben. Samzebro operatsia Khmeltashua zghvashi sazghris siakhloves tardeba. Mokhtar incidents Turkechi seriozuli ukmaqopiloba mokhva. Turkebis natsili miichnevs, rom Bashar Asadi tsetsse tamasheba. Ჩვენი ქვეყნის წინაშე მიუტევებელი დანაშაული ჩაიდინეს, ჯერა თურქეთის პრემიერ-მინისტრის საკადრის პასუხს გაცემს. მათ წინააღმდეგ ჩვენს ანალოგიურად უნდა მოვიქცეთ, რადგან უსამართლობა მოხდა. Სირიის სახელმწიფო ტელევიზიამ დღეს თურქული სამხედრო თვითმფრინავის კურსი გამოაქვეყნა. Ბაშარ ასადის შეიარაღებულმა ძალებმა F-4 ტიპის გამანადგურებელი სანაპიროდან 10 კილომეტრში, ხმელთაშუა ზღვაში ჩამოაგდეს. თვითმფრინავი დაბა სიმაღლეზე მიფრინავდა. ეკიპაჟმა კატაპულტირება მოასწრო. Quella frustrazione mochta da sha uzlebeli ara imes damalva. Chven akhla vtilobt gaviqot tu zustat sat chamovarda tvit prinavi. Ami shemdeg chven quella sajiro zomebs miumartavt. Tvit prinavi zghvis tavze sazghris gastri miprinavda da shemdeg ukan shemotrialda. Დღესაც ცნობილი გახდა იორდანიაში გაქცეული სირიელი მფრინავის ისტორიის დეტალები. ხუჩაბას პოლკოვნიკმა ჰასან ჰამიდმა მიგოს და ერთი ტიპის გამანადგურებელი იორდანიის სამხედრო ბაზაზე დასო და პოლიტიკური თავშესაფარი მოითხოვა. სირიელი პილოტის შესახებ ნათესავები საუბრობენ. ასადის მთავრობამ ჰასანს ქალაქ დერას დაბომბვა დაავალა, მაგრამ მან უარი თქვა ქალებისა და ბავშვების დახოცვაზე. ამიტომაც იორდანიაში გაიქცა. ჩვენ მოუწოდებთ ყველა პატიოსან მფრინავს, რომ მიბაძონ ჰასანს და არ დაემორჩილონ რეჟიმის ბრძანებებს. მიმდინარე კვირა სირიაში ერთ-ერთი ყველაზე სისხლიანი აღმოჩნდა. სხვადასხვა ქალაქებში შეტაკების შედეგად 200-მდე მშვიდობიანი მოქალაქე დაიღუპა. Gaza სექტორში ისრაელსა და პალესტინას შორის შეტაკებები გრძელდება. Პალესტინელების მტრიცებით ისრაელის სატანკო იერიშს 4 წლის ბიჭი სიცოცხლე შეეწირა. Მძიმედ დაშავდა ორი მშვიდობიანი მოქალაქე ისრაელის თავდაცვის სამინისტრო პალესტინელი ბავშვის გარდაცვალებაში ტერორისტულ ორგანიზაციას ადანაშაულებს. Gaza სექტორში შეტაკება ერთ კვირაზე მეტია გრძელდება. ორგანიზაცია ჰამასმა ისრაელის ტერიტორია დაბომბა, რასაც თელავევის ავია იერიშები მოჰყვა. Ევროპაში საპრეზიდენტო არჩევნების შედეგს ხვალ გამოაცხადებენ. შედეგების გადადების გამო კაიროში უკმაყოფილება მატულობს. ტაჰრირის მოედანზე მუსლიმანი ძმების პარტიის ათასობით მომხრეა შეტრებილი მომიტინგეებს ეჭვიართ, რომ სამხედრო საბჭომ მუბარაქის მთავრობის წევრის აჰმედ შაფიკის დაპრეზიდენტებას ცდილობს. დემონსტრანტები არჩევნების შედეგის დაყალბებაზე საუბრობენ. საპრეზიდენტო არჩევნების მეორე ტურში მოჰამედ მორსი და აჰმედ შაფიკი მონაწილეობდნენ. ორივე კანდიდატი თავს გამარჯვებულად აცხადებს. I disagree with this amendment. სამხედრო საბჭო მოქმედი მთავრობის შენარჩუნებას ცდილობს. სამხედრო ძალაუფლებაში დარჩენას უთ ისინი ხალხის არჩეულ პრეზიდენტს არცნობენ. ჯარისკაცები ყაზარმებში არ ბრუნდებია, ჯობია ჯარი წავიდეს და საზღვარი დაიცვას. ინტერნეტით მუქარის გამო ამერიკელ ჯერსი მორტონს 11 წლით თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯეს. მორტონი პოპულარული ამერიკული ანიმაციური სერიალის საუს პარკის სცენარისტებს ანდარისტორები დაემუქრა. მისი კომედიურ ანიმაციურ სერიალში ისლამური რელიგიის შესახებ მომზადებული სკეჩი გახდა. მუქარამდე მორტონმა ისლამი მიიღო და ინტერნეტში გვერდი მუსლიმანური რევოლუცია შექმნა, სადაც ტერორისტული ორგანიზაციის ალ-ქაიდას პოპულარობას ეწეოდა. მიუხენში ოპერის საზაფხულო სეზონის გახსნა ამერიკელმა ფოტოგრაფმა სპენსერ თუნიჩმა ნუდისტური ფოტოსესიით აღნიშნა. წარმოდგენაში 1700-მა შიშველმა ადამიანმა მიიღო მონაწილეობა, მათ სხეული წითელ და ოქროს ფერებში ჰქონდა შეღებილი. ფოტოგრაფი მიიჩნევს, რომ ამით მან რიჩარდ ვაგნერის ნიბელუნგენის ბეჭდის ინტერპრეტაცია მოახდინა. სპენსერ თუნიჩს 75-ზე მეტი მსგავსი გამოფენა აქვს მოწყობილი, მაგრამ ყველაზე გრანდიოზული 2007 წელს მეხიკოში გამართული ნუდისტური წარმოდგენა იყო, რომელშიც 18000-მა ადამიანმა მიიღო მონაწილეობა.
Americanul fotograf Spencer Tunickman Munchenshi eronului operis șenobis tim fotosesiis mosatsqobat atasobit chishveli adamiani shegriba. Mat sxeuli tsitil da okrosfer perepshi khonda chegebili. Have a chance to work with hundreds. Chemtuse specialuri moulenaa romelits madzlev shans vimushao asobit da atasobit chishvel adamiantan ertad Germaniis kuchebshi. Es didi shesadzelobaa rom chishveli sxeulebit chekna kheloneba. Штаберомас сицоцхле, сиқварули да адамянури сули. Ме ძალიან მოხარული ვარ. Ეს არის ხელთა ფერების აბსტრაქცია ფერად მოედანზე. Фотосессияში დაახლოებით 1700 ადამიანი იღებდა მონაწილეობას. Фотографმა Ричард Вагнерის ოპერის Нибелунгенის ბეჭედის ინტერპრეტაცია მოახდინა. Спенсер Туникმა ამ წარმოდგენით მიუნხენის ოპერის საზაფხულო სეზონის გახსნა აღნიშნა. Აქ მიუნხენ გლადბახიდან ჩამოვედი, რომელიც 600 კილომეტრშია მიუნხენიდან. არ მინდოდა ეს უნიკალური შანსი ხელიდან გამეშვა. ძალიან მაგარი იყო, მაგრამ გამთენიისას 3 საათზე დაიწყო და ძალიან ციოდა. ახლა ცხელი აბაზანის მიღებას ვაპირებ. Americanul fotografie a tăsărat să მოყოლებული იგი წლიდან მოყოლებული ნუდისტურ ფოტოებს იღებს. Spencer Tunickman 315-მდე გამოფენა მოაწყო. Მსგავსი წარმოდგენა მსოფლიოს მრავალ ქალაქში, ნიუ-იორკში, ბარსელონაში, ლონდონში, კარაკასსა და ლიონში გაუმართავს. Am surda monatileuba mi mego shishveli adamianebis jgubshi. Es proekti chem tskhorebashi unikaluria. Me gavxti am qolapris natili. Chven uiaret khalakis garshemo shishulebma. Es zalyan kargi gzdnoba, titkos jados muzgaparshi khar. Qolze grandiozuli 2007 tsels Mexikoshi gamartuli nudisturi tsarmodgena iqo. Sas 18000 adamiani sheikriba. 2009 tsels mskavsi fotosessia Sydney's operastan shedga.